ფინანსთა სამინისტროში და აუდიტის სამსახური ხელს შეუწყობს საბიუჯეტო თანხების მიზნობრივად განკარგვას სამწუთებში ქორთიარდ მარიოტში სახელმწიფო შიდა ფინანსური კონტროლის ველოში გაწეული სამუშაოების შეჯამება მიმდინარეობს. სამუშაო შეხვედრას ფინანსთა მინისტრი შიდა აუდიტის სამსახურის თანამშრომლები და გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის წარმომადგენლები ესწრებიან. თამარ გოგესაშვილი აშუქებს დღეს ამოვლენას. მას ახლა პირდაპირ ეთერში ჩავთვალოთ. თამარ, გისმენთ. სახელმწიფო შიდა ფინანსური კონტროლის სისტემაში ბოლო 3 წლის განმავლობაში მიღწეულ შედეგებს აფასებენ ამწუთებში სასტუმრო ქორთიარდ მარიოტში. ამ შეხვედრას ესწრება ფინანსთა მინისტრი ნოდარ ხადური, რომელმაც უკვე მოაწერა ხელი თანამშრომლობის მემორანდუმს პარტნიორ ორგანიზაციებთან და ორგანიზაციასთან და ეს არის გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოება. დღევანდელ შეხვედრაზე ასევე იმსჯელებენ სახელმწიფო დაწესებულებებში შიდა ფინანსური აუდიტის არსებობის მნიშვნელობაზე და მის განვითარებაზე. დღეს შესრულდა 3 წელი, რაც საქართველოს პარლამენტმა მიიღო კანონის შიდა აუდიტის და ინსპექტირების შესახებ. გარკვეულად მიუხედავად მცირე დროის გასვლისა უკვე ვაჯამებ შედეგებს, ასევე ვსახავთ მომავალ თანამშრომლობის გეგმებს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გერმანიის ტექნიკური თანამშრომლობის საზოგადოებასთან GIZ-თან დაიდო თანამშრომლობის მემორანდუმი. აბწუთებში შიდა აუდიტი ჩამოყალიბებულია 12 სამინისტროში, დარჩენილია 4 სამინისტრო, სადაც აღნიშნული სისტემა უნდა დამკვიდრდეს 2014 წლამდე. შიდა აუდიტის სისტემა საჯარო დაწესებულებებში საერთაშორისო გამოცდილებითაა მიღებული და ის წარმოადგენს ევროკავშირის ერთ-ერთ მოთხოვნასა და ვალდებულებას. აღნიშნული შეხვედრა ქორთიარდ მარიოტში დღის ბოლომდე გაგრძელდება. დიდი მადლობა, ეს იყო თამარ გოგესაშვილი.